Dueli asequia Givi Sikharulidzes წიგნის, რომლის პრეზენტაციაც დღეს ქუთაისში გაიმართა. Ავტორის განმარტებით ნაწარმოების მთავარი გმირი ყოფილი თანამდებობის პირი გურამ მამულაშვილია. წიგნში პიროვნული ღირსების თანამდებობაზე გამარჯვების შესახებ ისტორია ამოთხრობილი. Mega Musha წიგნი Ayminaga Nahod მამულაშვილზე, გურამ მამულაშვილზე, რომელიც იყო ადრე მინისტრი და მოგონებები ნოველები. ეს შემეკო 32 წიგნია აი ამ სტილის, ამ განხრის, ამ ჟანრში, რომელიც მე მოვიგონე თვითონ არ არსებობდა. ახლა რაზეა მთავარი აქცენტი აღებული? იმაზე, რომ საქართველოში ძალიან ბევრი თანამდებობის პირი, თანამდებობის დანიშვნიდან ებრძოდა თავის კაცობას და მამაკაცობ თვისებებს და რაინდურ თვისებებს. და 99% სკამთან და თანამდებობასთან დამარცხდნენ. და მასხრები გახდნენ, კაცობა დაკარგეს. 1% იყო, ვინ შეძლო, რომ მამაკაცობამ გამოიწვია დუელში თანამდებობა და თანამდებობა გააგორეს, მეჭებზე დასდეს და კაცად დარჩნენ. აი ესეთ კაზემაკ დაწერილი წიგნი, რომელსაც ქვია გურამ მამულაშვილი. გივი სიხარულიძის წიგნის დუელის პრეზენტაცია ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკაში გაიმართა. ეს ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკა მასპინძლობას უწევს გივი სიხარულიძეს. და მისი წიგნის პრეზენტაცია ეწყობა. Როგორც ხშირად ვამბობთ ხოლმე, ბიბლიოთეკა შეუცვლელი არის. და ძალიან კარგი და მისასალმებელია, რომ ასეთ ადამიანმა მისი წიგნის პრეზენტაცია სწორედ ჩვენს ბიბლიოთეკაში გადაწყვიტა. ეს შეხვედრა შედგა ქარჩხაძის საზოგადოების თხოვნით. ჩვენ მასპინძლობას უწევთ. Dueli ქვია წიგნს. მე ამ სიტყვამ დამაინტერესა საერთოდ დუელი. დღეს გვჭირდება დუელში ჩავლა უზნეობასთან. ამიტომაც მოვიწვიეთ და მე მადლობელი ვარ ყველას, ვინც მოვიდა დღეს ამ გართულებულ პირობებში. რომ ჩავხედოთ ჩვენს სულს. ავიხილოთ გონების თვალნი, უცლოცვაშია. და გავიაზროთ, რომ ჩვენი ცოდვების შედეგია ეს პანდემიაც. შევებრძოლოთ ჩვენს თავში ცოდვებს და შემდეგ გვექნება უფლებას ის ცოდვებსაც ვებრძოლოთ. ღონისძიებას სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაესწრნენ. შეხვედრა დიალოგის რეჟიმში წარიმართა. დამსწრე საზოგადოებამ ავტორის მთავარი სათქმელის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღო. კიდევ ერთი ლამაზი დღეა ჩვენს ქალაქში. სტუმრობს ქუთაის გივი სიხარულიძე, ყველასათვის ცნობილი მწერალი, მსახიობი, მოცეკვავე და რაც თავარია უკეთილშობილესი ადამიანი. თავისი სამწერლო მოღვაწეობა დაიწყო წიგნით აწყვეტილი ცხოვრება, სიცოცხლე. მაშინ თხელი იყო ეს წიგნი. ახლა ნახეთ რა მხელა ესე ისევ აგრძელებს აწყვეტილ სიცოცხლეს. და დღევანდელი წიგნის პრეზენტაცია საინტერესოა იმით, რომ პერსონაჟი აი ამ ნაწარმოებისა დაახლოებით ალბათ ახლოსაა მის სულიერ სამყაროსთან. მე მინდა მიულოცო ბატონ გივის კიდევ ერთი გამარჯვება შემოქმედებითი და უსურო წარმატებები. დღევანდელი პრეზენტაცია ნახეთ როგორ წავიდა და როგორი თვითონ პიროვნებაა. ბოღმიანი არა, ვაშკაცია, ქართულ სულს აწვება და მინდა რომ დიდხანს ისეთი კარგი ნოველები და ისეთი კარგი მოთხრობები გამომოდის და თანდათან უმატებს კიდეც თავის მოგონებებით, ზოგიერთ დოკუმენტალურადაც. მინდა ჩემი უფროსი ძმა, რამე თუ როცა ვცეკვავდი არა, მე პატარა ვიყავი, მაშინ ეს ძალიან დიდი იყო და მიყვარს. და დიდხანს მინდა იყოს და ქუთაის სიყვარულისთვის კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ქუთაისი და ქუთაისელები უყვარს. ქვეყანაში განვითარებული ეპიდვითარებიდან გამომდინარე შეხვედრა რეგულაციების დაცვით წარიმართა.